Ჩვენ ვცდილობთ, რომ მოსწავლე ახალგაზრდებს გავაცნოთ, თუ რას ნიშნავს ოჯახური ძალადობა, აგრეთვე რომელი კანონმდებლობით ისჯება იგი და თუ რა შედეგი დადგება აღნიშნული ქმედების ჩადენის შემთხვევაში. მოხალული ვიქნები თუ ესეთი და ამგვარი ღონისძიებები ჩატარდება ხშირად, იმიტომ რომ ჩვენ მივიღოთ მეტი ინფორმაცია და ვიცოდეთ რა არის ძალადობის problema და რითი ისჯება. Მოხარულები ვართ, რომ აღნიშნული ღონისძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჩაატარა ჭართლის საჯარო სკოლაში, განათლების სამინისტროსთან ერთად და არასამთავრობოებთან ერთად. Აღნიშნული პრობლემა მეტად აქტუალურია ჩვენ საზოგადოებაში და რა თქმა უნდა ასეთი ტრენინგები მეტ განათლებას მისცემს მოსახლეობას და რა თქმა უნდა მოსწავლებს ჩვენ მომავალ თაობას. Ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი შეხვედრები, რადგან საზოგადოებაში დაბალია განათლების დონე აი ამ მიმართულებით, ძალადობის მხრივ, და სასურველი იქნება, რომ შემდეგშიც გაგრძელდეს აქტიურად ეს თანამშრომლობა სკოლებთან, საზოგადოებასთან და ჩვენც არასამთავრობო წარმომადგენლები აქტიურად ჩავერთვებით ამ საქმიანობაში.